მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენთვის გაიშლება ოშო ძენ ტარო, ჩვენთვის ყველასათვის საყვარელი ტარო. ასე თემაზე, როგორ ხედავთ თქვენ ეხლა? როგორ ხედავთ თქვენ ეხლა, ვისაც ვერ გადაუწყვეტია რა გზა აირჩიოს? როცა ისეთი ჩიხური მდგომარეობაა, როგორ მოიქცეთ, არ იცით. ნახოთ აბა, რა არის ეს? Რას წარმოადგენს ეს თქვენი ჩიხური მდგომარეობა? რა მიმართულებით ხართ აი ესეთ ჩიხში? ნახოთ, შევხედოთ. ნახოთ აბა, როგორ ხედავს თქვენი ჩიხური მდგომარეობას და საიდან არის ეს? საიდან მოხდა ეს სიტუაცია, რო შეიქმნა თქვენ ცხოვრებაში? აბა, ნახოთ. მოდით მოკლედ გადავხედოთ თქვენს წარსულს. თქვენს წარსულს გადავხედოთ მოკლედ. თქვენ ხართ ბევრნი. Მე ვარ ერთი. ეს არის საჯარო გაშლა და რაღა თქმა უნდა გარანტიას არ ვიძლევი. არა, არა და არა, რომ ეს თქვენთან მიმართებაში ახდება, ვინაიდან თქვენ ბევრნი ხართ. აი პერსონალურად ტაროს გაშლის დროს უკვე სხვა თემაა, როცა უშუალოდ თქვენ თვითონ უსვავთ შეკითხვას ტაროს. Და უშუალოდ თქვენ თვითონ ღებულობთ აი ამ დასმულ შეკითხვაზე პასუხს. ეს უკვე სხვა რამეა. Კარგით, მაინც განვაგზოთ, იმიტომ რომ მე მეუბნებიან რომ რეზონირდა ესა თუ ის ვიდეო, ესა თუ ის ინფორმაცია. ანუ მაინც რეზონირდება. მაინც რეზონირდება ჩემს მიერ აი ეს ჩაწერილი ვიდეოები კონკრეტული ადამიანების მიმართ. Კარგით, მოკლედ ახლა წარსულზე. წარსულზე ვსაუბრობთ. თქვენი წარსული. ცნობიერება ამოვიდა, მეგობრულობა ამოვიდა და ესე იგი, თქვენ ჩახართ ნახეთ როგორი ადამიანი, ქველმოქმედი, მეგობრული, ძალიან თბილი, ძალიან მშვიდი, სიყვარულის მოყვარე, მშვიდობის მოყვარე. თან რა არის იცით? რაღაც გულის წყვეტა რომ მოყვებათ თან ცხოვრებაში, რომ ალბათ საკუთარ თავს ეუბნებით, რამდენი სიკეთე გამიკეთებია და დამიფასდა? Ну რაღაცა ძალიან ბევრისგან გამიკია ეს. Ай თქვენ ხართ ეს ადამიანი, რომელიც ფიქრობს ამას, რამდენი სიკეთე გაუკეთებია, რამდენი გაუწია, ფინანსურად გინდა თუ ენერგეტიკულად გინდა თუ სიტყვით და ყველანაირად, მაგრამ მიგიღიათ? იცით რა არის? არაფერი არ იკარგება სამყაროში. Თქვენ ირგვლივ სულ ენერგიებში ვართ. Სულ. თუ თქვენ ფიქრობთ, რომ თქვენი ენერგია გაიხარჯა, თქვენ იმას მიიღებთ კიდევაც. დაგიბრუნდებათ ისეთ დროს, როცა წარმოდგენაც კი არ გაქვთ, როცა არ ელოდებით. Აი, როცა ძალიან დაგჭირდებათ დახმარება, აი სწორედ მაშინ წაგადგებათ აი ეს თქვენი გაცემული ენერგია. სხვანაირად, სხვა მხრიდან. სხვა მხრიდან. დაუშვათ უმადურ ადამიანს გაუკეთეთ, ну რაღაცა დიდი სიკეთე, ხო? და გეწყინათ, რომ მისგან არასათანადო რაღაც აი ესეთი მადლიერება არ გამოხატა ამ ადამიანმა. თქვენ არ ინერვიულოთ. ეს არ დაიკარგება. სხვა მხრიდან გადაგეხდებათ თქვენ სამაგიერო სიკეთით. ხომ გესმით? ასე რომ, არ ინერვიულოთ, როცა თქვენ რაღაცას გასცემთ, აუცილებლად დაგიბრუნდებათ ის სხვანაირად. შეიძლება თქვენ შვილს, შეიძლება თქვენ სხვა მიმართულებით, პირად ურთიერთობაში, კარიერაში, ჯანმრთელობის მიმართულებით და ასე შემდეგ. აქ ჩანს თქვენი ბუნება, როგორც გითხარით, ჰარმონიული, მეგობრული, ტკბილი, წყნარი, კეთილი, სიყვარულის მოყვარე, ადამიანის მოყვარე, მოყვასის მოყვარე, ტერიც გიყვართ, მოყვარეც გიყვართ, აი ესეთი ხართ. აბა ვნახოთ. Ნახოთ, აი ეხლა რა ხდება. ეხლა რა ხდება თქვენთან, აბა შევხედოთ. ეხლა რა ხდება თქვენთან და რა პრობლემაში ხართ, აბა ვნახოთ. 1 2 3 ხო? ეხლა ხარ დაი ასეთ მდგომარეობაში, მართლაც ჩაგეტილი,
ჩაკეტილი და გამოსავალს ვერ ნახულობთ. Რაღაც დათკუნულობა ჩანს, ნერვიულობა ჩანს, ფიქრები ჩანს თქვენი. Როგორ მოვიქცე, რა გავაკეთო, საკუთარ თავს ეკითხებით, რა გავაკეთო, როგორ მოვიქცე. Მე ახლა არ განვიხილავ, რომელ თემაზეა საუბარი. Პირად ურთიერთობაზე, კარიერაზე, ჯანმრთელობაზე თუ რაზე. Აქ ჩანს ადამიანი, რომელიც არის ჩაკეტილი და რომელიც ვერ უშვებს აი ამ თავის ფიქრებს გარეთ. გამოუშვით. გამოუშვით ორთქლი ჩემოკარგო, გამოუშვით და განთავისუფლდით. ყველაფრიდან არის გამოსავალი და აქაც არის გამოსავალი. Ახალი ხედვა და ეს თქვენ უნდა დაინახოთ. იცით უკვე გამოსავალი. Როცა ადამიანი რაღაცა პრობლემაშია, მან ისიც იცის, როგორ უნდა გამოვიდეს ამ პრობლემიდან, როგორ უნდა დააღწიოს თავი. ყველა ვარიანტი იცის. Აბა ნახოთ, აი ნახეთ, ახალი ხედვა. Ახალი ხედვა, თქვენ ეს განსაცდელი რაღაცას დაგანახებთ, რაღაც ახალს, რაღაც ამდე ხანს თქვენ ვერ ამჩნევდით, ვერ ხედავდით. Უბრალოდ არ გინდოდათ დაგენახათ შეიძლება, ან ვერ ხედავდით. აი ამ განს ნახეთ ახლა რა ხდება, განსაცდელი. ჩვენ გვეხმარება რომ რაღაცა დავინახოთ. Manamde rasats ver vkhedavdit. Ai es gansats deli tken da ganakhebt ai am ragatsas. Nakhet adamiani romelits igvitzebs, igvitzebs, igvitzebs da tken imaze mets da inakhavt samqaroshi, vidre elodebit. Vidre elodebit, ragats es samomavlot, ragats perspektiva, ragats didi madli, didi sikete. Didi sikete chans. Ai nakhet ინდა იანი ენერგიების გაერთიანება ხდება თქვენ ცხოვრებაში, რაღაც ენერგეტიკული ენერგიების. ინდა იანი ენერგიების დაბალანსება. ეს შეიძლება ეხებოდეს პირად ურთიერთობას, შეიძლება ეხებოდეს თქვენს ჯანმრთელობას. წყლისა და ცეცხლის ენერგიები. ჰაერის და წყლის ენერგიები, მოკლედ ყველანაირი ენერგიები, რაც ბუნებაშია. Ia mati șerț mahteba, da balanse bahteba, da harmonizire bahteba, da tkveni gadzliere bahteba. Tkveni gadzliere ba. Da, icitrari, es gadzliere bahteba, ai am tkveni gamot stile bis hardze. Mia vicira gamot stile baseti, magram tkven, chanhart is adamiani, romelz ai am gamot stile bas mireps, șesanișnavat. Ai შეისრუთ ავთ პირდაპირ, შეისრუთ, რაც არ უნდა მტკივნეული იყოს, ай რაღაცნაირად გამოგადგებათ თქვენი სულიერი განვითარებისთვის. Დიდი ნახტომი იქნება, დიდი მენტალური ნახტომი იქნება თქვენ ცხოვრებაში. Აბა ნახოთ, როგორ გამოიყენებთ თქვენ ай ამ, ну, ჩანს კიდევაც როგორ გამოიყენებთ, ай ნახეთ. Ამ ხელა მადლი მოდის თქვენზე, ამ დიდი სულიერი ტკივილის მერე, თითქოს დიდი საჩუქარი მოდის თქვენთვის სამყაროდან. Ai ragața bonuse bisahit, ragața sikete. Bavna hot ramodist kventvis sam arodan rasunda elodot. Rasunda elodot, bavna hot. Შეიძლება ეხლაც არის ეს ადამიანი, მოკლედ გულის ტკივილი, სწორედ აი ამ ადამიანისგან მოდის. Ადამიანი, რომელიც ერთგვარი პოლიტიკოსი იყო თქვენ ცხოვრებაში, რომელიც გიცინოდათ, რომელსაც ჰქონდა ნიღაბი მშვენივრად კარგად მორგებული. Ნახეთ და გეუნებოდათ და ნუ რაღაცნაირად გაგრძნობინებდათ თქვენ, გჯეროდათ მისი. გეუნებოდათ, მე მომყევი, მე დამიჯერე. Მე დამიჯერე, მე შენ გაგიყვან სამშვიდობოს, მაგრამ ეს იყო ერთგვარი ხრიკი, ეს იყო ერთგვარი პოლიტიკა მისი, დიპლომატიური პოლიტიკა, ასე ვთქვათ, ანაკონდასავით შემოგეხვიათ. ეს არის ინფორმაციულ დონეზე ადამიანის დამუშავება ენით, ლოგიკით. ამ ადამიანს შეეძლო ეს, ამ ადამიანს ჰქონდა მის ნიჭი. მშვენივრად კარგად მოახერხა თქვენზე აი ეს. მაგრამ თქვენ არ ღვევთ აი ამ რაღაცა მოჯადოებულ წრეს და აი იცით რა არის, რასაც რაზედაც ხმას ვერ იღებთით, ხო? Თქვენ ცხოვრებაში დადგება ეს მომენტი, როცა თქვენ ხმასაც ამოიღებთ და იმოქმედებთ კიდევაც, რაღაცა სიმამაცე გემატებათ, რაღაცა სითამამე გემატებათ და თქვენ ამბობთ თქვენს გადამწყვეტ სიტყვას. აი ნახეთ, ადამიანი, რომელიც გარღვევს აი ამ რაღაცა მოჯადოებულ წრეს, რომელ წრეშიც იმყოფებოდა, შეიძლება წლების მანძილზედაც კი.
Da, acvei chans nahet mi-am bohe adamiani și credet. Eshat tken, borg ileb, dam scuriet tken, tken dam scuriet borg ilebs, da, gamuhalt tavi suplebase. Nahet. Gamadjubis lampare gijirat helshi. Ragaca situații, da, gamadjubuli gamotihart. Ageset informația. Ese igi, dascuna, tken. Ar văd ai am cihur mdgomarobas, cihur situațias. Ragaț gansat steli, sapuz, ez gansat steli, tkuen gehmare patițit. Zalien magra gehmare patez gansat steli. Da, nahet ramhela madli gad modis tkuen ze. Muzikac rogoria, rogor daerto. Ez melodia, șueni vrat kargat. Moglet, tkveni gamonateba, tkven shorebashi iqveba ragatsa didi gamonateba. Ai titkos rogorc gvirabis bolos aris ragatsa iseti sinatle, kho? Ai iset sinatleze gadikhart. Da miamboxe. Miamboxe adamiani. Nakhet ai sami 4 arkani uzvirpases informatsiit. Shegizliat daskrinot, sheinakhot. Rogorc programa tkventvis, oshodzen daroskan, rogorc sachukaria ise miiget. Didi madloba rom miguret, didi madloba rom isminet. Gamoghadit madlireba, videos kvemot da like-et da atsgabet. Titul tkveni like-i zalyan pirvel rikshi mishnelovania tkventvis. Როცა ასეთი კარგი ინფორმაცია მოდის ჩემთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. ხოლო მათ, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ 5999773483. ვიმეორებ 5999743. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე. თქვენივე ჩართულობით. Am informații, tkveni iknebit gaptkhilebuli, anu sheiaragebuli. Minda gisurot jamrteloba, bedinireba, ormkhrvis siqvaruli da khtisparveloba. Momovals shekhvedramde.